მოკორდანდებით ბატონო ვასო, ძალიან მომენატრეთ ძალიან თქვენი პოეზია, მე ძალიან მიყვარს და ძალიან ვაფასებ, ძალიან კრეატიულია და მინდა რომ რამდენიმე წარმოგვიდგინოთ თუ გაქვთ ახლა. დავიწყებ, მაშინ ბატონო პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ. წლუკიანი შემყურე გვარამია შეშრილს გავდა. ასე მთელი დღე იჯდა. და თან Nokia ტელეფონი ურეკავდა. Nokia ტელეფონი ურეკავდა. ჩვენ ხო გაჭირებულ ტელევიზია ვართ, Nokia ტელეფონი ურეკავდა. გავაგზავნოთ ბატონო, ანუ ავეჯის გადაზიდვა გსურთ, გთხოვთ შეარჩიოთ მომენტი და დაგვირეკეთ ახლავე. 58 40 52. აი, ავეჯის ახალი გადაზიდვის სერიის, კი ბატონო. გავაგზავნე ბატონო, ანუ პარლამენტში უკვე შესულს არ უპოვოთ რამე წუნი, იმიტომ რომ ალეკოს აქვს კაცური კაცის კაცური სუნი. უხდება. უხდება ეს რეკლამა. ისევ გავაგრძელებ ელისაშვილზე. ელისაშვილთან დავრეკე, მინდოდა მეთქვა როგორ ვარ. რა მიპასუხა თუ იცით? ტიგრანათ მიშას გოგოვა. სუმეცინება, აი რამდენჯერაც არ უნდა გავიდეს. აი ეგ კლასიკა არის. სუმეცინება, ტიგრანათ მიშას გოგოვა. კაი. ჩემო ბეტკრულო სამშობლო. მუდამ უჩივი ბედსაო. სულ ყველამ გადაგივიწყა, აღარ ახსოვ ხარ ბევრსაო. სულ ითხოვ დახმარებას და არავინ გიწვრის ხელსაო. ელაპარაკე ყლესაო, თავი ახალე კლდესაო. რა გავაკეთო ბატონო, ანუ აი რა გავაკეთო. როგორი უზრდელური რაღაცა. რა გავაკეთო, რა დღეში ვარ. დაგვაჯარიმებენ ეხლა ის, რა ვქვი, მარეგულირებელი კომისია დაგვაჯარიმებს. პულებს დავადებთ. კი ბატონო. რომ გიხალისებ გადაცემას და არ ვირევი რითმებში. 1000 ევრო თვეში ერთხელ უნდა ჩამიდო ჯიბში. პული გინდა ესე, აქ ჩაგიკუჭო. თამუნა, მე და თამუნას იმას 100 ეყო იმათ. ევროპა დროზე გვიშველეთ, სანამ რუსეთში შევალთ. მისამართს გადმოგიგზავნით. წვრილად კარებთანავ დგევა. წვრილიანად კართან ვდგევართ. ანუ წვრილიანად თუ არის ბატონო, მსხვილიანად იქნება, ხო შესაბამისად. მოდი ახლა წაიკითხე რა. ახლა გაჩნდება. ეთ ვაიტ. სულ მეცინება, რა გავაკეთო? ევროპა. ევროპა დროზე გვიშველეთ, სანამ რუსეთში შევალთ. მისამართს გადმოგიგზავნით. წვრილად კარებთანავ დგევარ. ცუდ ადგილას ვდგევარ, რა გავაკეთე? ცუდ კარებთანავ დგევარ. კარგი. დაკარი ბიდი. ლექსი დეპუტატური. დეპუტატური დეპუტატური. გაგრძელე. კარგი, გავაგრძელე. დეპუტატური. ჩემი სინდისი გავყიდე. შევიძინე ყველი რძეო, სხვისი ბედი არ მაწუხებს, კარგად ვცხოვრობ მარტო მეო. მხოლოდ ჩემთვის ამოვიდა სიმდრის და ლხინის მზეო. ხო მაგარი მოვიფიქრე. ა რა სიტყვი? საღოლყო. ეგრევე აჯდება. ესეთი ლექსია, კაცია და გუნება, ესე დავარქვი რა. კაცია და გუნება? ხო. რამდენი კაცია, იმდენი გუნება, რა. ხო, გავიცი, გავიგე. მითხარ. ჩემი თიას ყველა სიტყვა. გულზე მელამუნება. რა ვქნა მიყვარს სწერვა ხალხი. კაცია და გუნება. კახი თბილისის ეულის მომიკეთდა გუნება. კალა ყველას მირჩევნია. კაცია და გუნება. ბიძო მელისაშვილს ძლია, გაუღვიძა ცდუნება, მიყვარს ისპალნიწელები. კაცია და გუნება. კვიცივით ხტის გახარია, ან რა დაეწუნება, იცით გიო რატო მიყვარს? კაცი არის და ყვერებიანია. აი ესე დავემშვიდობები. საინტერესო დასასრული იყო. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ვასო. ჩვენ დასტუმრად იყო ვიდეო პოეტი ბატონი ვასილ ფაკაძე. მადლობა ბატონო ვასო.